ისო და შეგაჩერებ და მეხი გადაუარე ასე ვინაკეთებს დორეტო გამაგრდით ეს რაღაც ახალი იყო ბარე მაკუჩოსო ჩემ პატარა პრედიქშენს ფორტნაითთან კავშირებით ჩემი აზრით ფორტნაითში დაახლოებით რამდენიმე თვეში ვინ დიზელის სკინი დაემატება ფორსაჟიდან რატომაც ეგრე მეგონია შეიძლება უცდები ბარე მაკუჩოსო იმენა პრედიქშენს რატომაც არა იყოს ჯექტორია და საიქიოში ისე ლამაზად გაფრინდა რომ შვილები ერთმანეთზე დაგრუზულ დაბღმილებად ამეტავა. მამა მხოლოდ იმიტომ მოკვდა რომ იმანქანის სამუბრუნება სწილობდა. დიდვალებში ვეფლობოდით. ომისი არ გადაგაგდებ. გვირდები მოგიტან. რავალებს ვერ იხდიდა როცა ტიპი შეჯიბრებებზე პირველ ადგილს არმაზავდა. ხლე ხარ მამა. კარგი მართალი ხარ. საწოვის მილშით მაარი შეყოლილი. მან თაერმა თუ შეაპარა საწოვი გადმოიღრება. მაგრამ ხრელი თუ გაიხსნება და შორი ახლოს ოდნავ ინაპერსკალიც თუ გავარდება ბომბივით აფეთქდება. ანუ ჯეკი ვალების დასაფარად გამარჯვებაზე ჩალიჯობდა და როცა მიხვდა რომ ვერ გამარჯვებდა ჯეიკობს ძრავის გაფუჭება დაავალა რომ ჩაძაღლებულიყო და ვალები აღარავის მოეთხოვა და რა გარანტია ჰქონდა რომ სიკვდილის მერე მევალეები მიშულებს არ დაადგებოდნენ ხუიმოს ლაი ბოს კლეო თუ იცოდი რომ მაიკვდებოდი შვილიფი ჭკუა მე დაგერიგებინა შენ ვაინს არ მითხრა რომ კლეო არა მავინახარ მიდი ბავშვს ხაუთხარი სანამ დაბერდები და აღლემოგდრება, ვერი უნდა იყნაო. ყურებით დაში შეხმარ და უკრა. მაბრე. მაიწლეხა. თავი სიძლიერე არ არის თო. თავი სიდიდეა. ანუ ჭუჭუ სიდიდე შვილი. ტვინის კი არა, გამიგე? არ შეგესალოს. დომინიკ ტორედომ წინა ფილმებში მოხვედრილ მილიონებს პროჭი მოუჭირა. და ოჯახთან ერთად საცხა დედის ხნაში ღატაკი ფერმერივით ცხოვრობს. საღოლ კლეო! დავიჯერო ანგელოზივით სოციალისტვის. მაგრამ მე მანდ იმით ვარ ცხოვრობს დომინიკი თუ ვარსდები რომ რაღაც არა ეძებენ და რაღაცა ხო თუ ვარსდები? რომ მე თუ ვარსდები ეგეთი ბაზარი არის. და მასაც მოვალი არ ემედება? სწორად გამოიცანი. მაგარი დებილი ხარ. და იმის ნაცვლად რომ ბავშვი თანატოლებთან ერთად დაგუნდროშობდეს. ამ წარაკუა მშობლებს სოფელში ყავთ გამოკეტილი და იმ ტრაქტორის შეკეთებას ასწავლიან, რომელსაც მამონტების ეპოქიდან აღარ აწარმოებენ. დარწმუნებული ხარ? ამიტომ ბავშვის ტვინი ყველაფერზე გაოცებული რეაგირებს. მანქანა მამა შენივით დაკლავს. მართლა? ბრაც მჭირდებოდა ყველაფერი აკოპნის როს ვისწავლე. მართლა? დედა შენს პირველად აღშევდა. მართლა? მართლა? არც ტელევიზორი, არც რადიო, არც ინტერნეტი, არც ფაბო. მართლა? წარაფერი. ასეთი ესიმშვიდის და იდილის ფასი. თამაში მე მოგიყვება და ამბავში პლატარ გამოკლიავდეს. ან სპაიდერმენი, ან პროსაჟი, ან გატომი. შოკოლადი, შოკოლადი, შოკოლადი. ბას, რაი კონდეს. თამაშებზე გამახსენდა. რა? ხუი. ამოღერ რებროდოს. მაყურებლები კინოცოდვის პრომოკოდით კინოცოდვა PlayStation Georgia-სგან ნებისმიერ შენაძენზე 14 დღიან PS Plus მიიღებენ საჩუქრად. ასევე ამჯადოსნური პრომოკოდით 100 ლარის ან მეტი ღირებულების ნებისმიერ თამაშს, სერვისსა თუ აქსესუარს 20 ლარის ფასდაკლებით შეიტყაპუნებენ. ამაზე მეტი რა უნდა უნდოდეს ადამიანს? ჩვენს პრომოკოდს ძალა 31 დეკემბრამდე ექნება. და რაც მთავარია, ამ ფასდაკლებებით და საჩუქრებით რომ ისარგებლოთ, ჩვენი პრომოკოდი რა მაინტერესებს? ეს PlayStation Georgia იმენა ოფიციალური PlayStation-ის და საქართველოსი წარმომადგენელი. თუ ვიღაცა ტიპს გაუსწორდა პროსტა და მოდი ბაზარი არაო. PlayStation Georgia's Facebook გვერდზე უნდა მისცეროთ. მაგარია. არა, უცხოა, გასაგებია. ტორეტოს ბრატვა, მონტეკინტოში მიემგზავრება. გამოგონილ ქვეყანაში, რომელსაც რუკაზე ვერ იპოვი. გაგირა ბროტოს ხალხს მუღამში ნუჯვავ. ჰოლივუდს რაში დაჭერდა მონტეკინტოს გამოგონება? აზიაში უნდათ გადაღება და იქაურებმა დიდი მაყუთის მოჯმა მოსთხოვეს. ხოდა ჰოლივუდს ხომ ვიწროხრელი აქვს და მაყუთს პროჭი მაგრად მოუჭირა. ხოდა ბიგ ბოსებმა გრაფიკოსებს ჩინეთისა და ფილიპინების უკანონო შვილი შეაგმნევინეს.
როცა უცხო ქვეყანაში კანონ დარღვევით შეიჭრები და მტრულ გარემოში ჯავშან ჟილეტის გარეშე წახვალ მხოლოდ ვინჩესტერით. ზმა, შენ ან უკდავი ხარ, ან იმბეცილი. ქართულად ყველაზე იდიოტი ნაბიჯარი, რომელსაც ოდეს მეუცხოვრია. ისეთ მერის მეშინი. განმანათლეთ. არაფერს. ოპა! ტორეტოს ბრატვა ხომ ისეთი შეწუწულია, რომ ტყუები არ ხვდებათ. რადგან ამ ფილმში ხელშეუხებელი ქართული სულის ნაწილია ჩადებული ბოს. ნებუზარმა დომინიკმა იცოდა ეს და ამიტომ მოტასავდა ჩუსტებით ასე ნაგალად ჯუნგლებში. აა, ხლა გასაგებია რომანს რატომ ვერ ამინარტყამდა ტყუებს, როცა სამხედროებს ქართული ცეკვით გაურბოდა. ის არის რასისტულელია, ბიჭო, არა? და მიუხედავად იმისა, რომ წინა რვა ფილმის მანძილზე ტორეტო ოჯახის სიყვარულზე ტვინს გვიტყნავდა, თავიანთი ძმაკაცი სასტავმა მონტე ჩონტოს მონტე კინტო ბოს. ხო, მონტე კინტოს არმიას შეატოვეს და აეთესნენ. ეგრე ვიქცევით თესლი ტიპები. მოდი და ბიჭო დამიტეხე ჩემი და იმენა. ბიჭო რომელი სანდა? რა ვი ბიჭო თავის პონჩი არა, რომელია? ხმე და ზაფები და მარმატი ბიჭო. ბიჭო რა იყო? დაიკი და ა არა ეს ჩიკი კარგი იყო. მე მეგონა რეიჩი იქნებოდა ვაღიარე ჩემი კაირო კარგად იყო რაღაცა. ზურფასო, რა სიტყვები მკაცებზე? ფადაშ გავგობ საქმეზე ვიჟდები უცებ დავაბადე. მარა რა შეიძლება მაგას საერთოდ გადიკოთ. აი, დამიტეკეთ ეს ფულა იმენა. ამოდენაც ძალზარს და ჯუნგლებში ხვანცავს ეს რომ დაგავდავენ ახერ როგორ გაზავს. მაინც გაუყარებეთ. უცე პატარა რაღაცა შეჭი ხმეცრა რომ მეგონა რომ რეიჯი იქნებოდა რა ჭასმული. და ძალიან გამიყარდა რომ რეიჯი აიყო და რომ იდგა და უტანკავდა და მოდიდე ბიჭო სულ ყველა იმენა. შუბათენი, საერთოდ შეგაწყვეტა გაგივიდეს ღენი. მიდილეთ შეუბერე გაიბრინდეზე. თუ ვინმე მაგა კაპოტა დაიგინა. აა ეს კი არის ეს ტიპი. გაიჭიდება გადაგარჩეს დაჟე. რას მიყურებს შეჩემისა გაინძერი დაჟე. წერი აიწევა შეგი არა? მაგრამ მაგაიტაც მაგანა? გრავიტაციის კანონს ვიკიდე? კიდევ ტორზანის კანონს. აი გაწუდი მომენტი არის თამაში და ოკე და ფილმში დაწო. ყურადღებას ნუ მიაქცევთ იმას რომ ყვედები არ უკეთიათ. ფორცი იმენა ფანტასტიკა იყო ჩემი გაიობის დაკარგვა. დუბლი პირველი ვიღებთ. ნატი, ლეტი მია. ფგესტები დრამერ გოგოებსა. ბატონებოდა ბატონებო, ქვინი შოუ არის ჯადოქარი, რომელსაც შეუძლია მკაცრი რეჟიმის ციხიდან ისე აითესოს, თითქოს საძინებლიდან სამზარეულოში გაფრათონდა. უამრავი მოწმის თანდასწრებით სუპერდაცული ნივთი დახურული საცავიდან შეუმჩნევლად მოიპაროს, დაცვის თანამშრომლები ისე დააყლეოს, რომ მილიონდოლარიან სუპერკარების გასაღებები უპატრონოდ მიადონ, და ექსტრემალურ ვითარებაში მეგობარს მოპარული მანქანის ფასსეც კი ევაჯროს. უხ, რას გა... ანუ მაგ სუპერკარებს აქ არ ვიცი თუ არა, მაგრამ ეგეთი რაღაცა კარჩეთ დაჩიპულია ეგ სუპერმანქანები საერთოდ. ყველას იმენა ეგრევე იგებენ ცუჩი სად მიდის და როგორ მიდის იმენა. და როგორ ადგილებს აქვს ისე ჩიპები დასმული? აი ერთი შეიძლება 2 დღე ვერ მოაცილო ცუჩი იმენა ეგ ჩიპი. ინდენია 2-გან და 3-გან აქვს ცუჩი. არა მგონი ეგეთი მარტივი იყოს სუპერკარის მოპარვა. და კუზავდი? და საიდან გაიგო პოლიციამ რომ ძარცველი სუპერკარში ჩაჯდა და სწორედ აი ამ სუპერკარს უნდა დადევნებოდნენ. ამაზე ჯობია ტვინი არ მოვიტყნათ. ბეჯო, გეკანდრე ბაიხი სახურავებს ფეხი ძირბილიტო? ადა კიდე მაგ ნაბუზოს მანქანით გაეკიდე რა ბრუს უეინი თომაზე ხა. ალენ დუროს შამახტი ჯეიმს ბონდი და გაკუსლე რა. ჯუიზი ნაკლები ხა ჩემი ტროპანა კაცი. ტური თუ ხარ თუ. კაი ჩემო ძმა. აუცილებლად აწი გავითვალდეს წინ. კალაკის კამერები ითიშება და ჩემი კომპიუტერიც მწყობრიდან გამოდის. რემზე, დაუშვათ აქვე ახლოს დიდი ელექტრომაგნიტი რომ გაგვიაქტიურებინა. ელექტრონულ სიგნალებს შევაფერხებდით? უზარმაზარი მაგნიტის გამო ყველა ელექტრონიკა და სიგნალები გაყლებულია, მაგრამ ტორეტოს კამანდას ეს არ ეხება. იქნება რაც ისე ნორმალურები ვართ. ჩაულებრივები არ ვართ. ვიცი. ხომ ვიცი რომ არავინ დაგვიჯერებს არა? ჩანდაბა.
Рамзи цудбидзя ото самчневс да укан миყვება. Ото манканаში ჯდება. გარგე უკან გახტები. მანქანის დარება არ ვიცი. მართვის მოწმობაც კი არ მაქვს. რა ფერ არის გოგო დარება? არ ვიცი. რას ქვია გოგო დარება არიცი? არ ვიცი და რა უკრა. მარა ტორეტო კაცურად უყომარებს. აი მოსატყარი ბავშვი ჩემი დაი. და რამზიც ეგრევე ამუღამებს დარებას. თუ რამზი ჰაკერობის გარდა სხვა არაფერი იცის, მაშინ ასეთ მისიებზე რასაკეთებს, რათა შეუძლია დისტანციურად იმუშაოს. ვიცრო ბევრი მაგინებს ამაზე კომენტარებში ამ ვიდეოს YouTube-ზე თუ დავდებ, მაგრამ არასოდეს მესმოდა ესეთ გოგოებში ბიჭებს 60 წუთში. უი მე უკვე ბევრი ამზადებს, ყველამ გადატენა კლავიატურა. დაწუნებული ვარ ხო ეგრია წუთში, მაგრამ მე იმენას არ დანო გოგო ძაი ჩოულები თეთკანიენ თუ არ არის, აი შავ რა ქვია, მულატი თუ რაღაცა ვაფშე არ მომწონს. რა მე პუჩუსანი. ვიცრო ბევრი მაგადატენა კლავიატურა. პუჩუს შეგიპარას. Puchus ani awepsa Everybody was kung fu fighting Romeni da Teji 4 kats ebrzvian da ragat kma unda 2 katsi 4 samartsxebs ormatgans furgoni da najmeineben danarcheni 2 ki kreba tomtsa malamde vamchinevt rom is 2 furgonis iatakze ganisveneben Petra Mr. Toretto, თქვენ უნდა დამისახელოთ ამ ორი ტიპის გაქრობის მიზეზი. A. მე ეთნათ პატრონი. B. მოგვეჩვენა. C. ვენომა შეჭამა. D. რავი მაგის დედაც. რა რა იდეაც მოგ. აუ, ძაღლო, რა კარგადა საუნდები გამოტანილი ჩემი ძაი. რა მაგდა ეს ეგრევე. კომპლიმენტად მივიღებ რადგან ის ხოლმე მოსილი ჯედაი იყო, არა? არა. იოდე მარიონეტია. მუდამ ვიღაცის ხელი აქვს უკანალში გარჯობილი. ოპა, გასწრემ ძრამო შელო. თემაშვილო, ახტეკვენისიძინო, ახსებოსის გაზდილო. შენ პლამა გიწოდო, ჩემ ფლეს გაუხდება. მოეთრია, დაუბანელი ფუჩოთი და რაღაცებს გვებლატავები. ეს ტიპში აქ როყავთ გამოკეტილი სადბანაობს, ან საჯვავს. ფილმის ავტორებმა დონ ტორეტო ისეთი მწყნელი სქილებით აღჯოროეს, რომ ბეტმენს, ნეოს, ჰალკს, კაპიტან ამერიკას. უნდა უშვილო ტორეტო ბეტმენს აჯობებს მეგონი. ესეთი იდიოტი არის წვეთი და ჯაზი არის, მაგრამ მე ვასება მომდა. მაგრამ ნეებსება. აი ეს მომენტი, ერთი მომენტი არის ტორედო თუ არსებ ერთი 20 კაც აჯობებს თუ 30 კაც, ბიჭო. ბეტმენს ეგეთი რაღაცა არ შეუულია, მე მგონი. ეს ფილმი ძალიან ფანტასტიკა არის, ჩემი კაი. აი მაგ მომენტზე მომბობ ხო? აი ამ მომენტზე მომბობ, ვიყარაცა რო რამე. მასკა. ჯიჟი არის იმენა. ჰოლივუდური ჩათლახური კანონებით, სტრატოსფეროდანაც რომ გადმოხდა, დედამიწისკენ მეტეორივით დაეშვა და ოკეანეში ზურგით ჩაიხლიძო, მაინც არაფერი დაგემართება. მამაკაცური ენერგია. ისე მართალია რა რამე? ფიგურამიანი მამა არ მხოლოდ ღრმა წყლიდან ამოიყვანა, არამედ 30 ან 40 მეტრის სიღრმის შახტიდანაც ამოათრია. ოღონ არ კითხოთ ახლა ეს როგორ გააკეთა. გამართლების ამბავია. ბოლოდ იღბალს ვერ მივაწერთ. არა, არა, არა. ნუ თუ ვერ ხვდებით. საინტერესო მაგევრი ხრეკია. ზუსტად. ჯონე მოემზადე. ტაბელში მივდივართ. ოპა! ვაჭაზე ვთო. ახალე ველზე ამივარ ტაკოში გატაკეს სახელობის კოსმოდრომიდან პირატულთან აღსავს უშობენ ჯეიკობის ბიჭები როცა გაჩვენებს სატურთო დეტკუს მოპარე ჩიგრე მავიცი გამოკლიავდები მაგრად გაიკრიჩები ქუინ თავი ნახვეტებს სკოჩი ტიპარებს მანქანი ხალხი კოსმოსში მიბინავს ტორეტოს მანქანას აი ამის შემდეგ ერთი დამპალი ნაკაწრიც კი არ ეტყობა დას. რანაირად. ემნაირად რომ დონე ავტოგრაფის დეტეილინგ ცენტრში მისრიალდა. და თავისი დოჯი პრემიუმ ხარისხის პოლირებისა და კერამიკის მაგიური სერვისით განაახლა. ყველანაირი მიკრო ნაკაწრები გაუქრო და ვუალა. აუ, ვიცია. მანქანას ეგეთი სოქს როგორ მოვასება? აი, რაც უსვია, კაროჩე. ეს რასისულელე სცენარი და მაგრამ არა. იმები კოსმოსში მანქანით ავიდნენ. კოსმოსში ვართ.
რამდენი კონფეტი შეჭამე? როცა ნერვიულობ, კბილეულს ჭამ. აი ეგ უნდა ჩაესვა. რა თქმა უნდა რა. ესე რა მაინტერესებს? უცხო პლანეტელები მეკიდე რა ქვია? უცხო პლანეტელები რატო თქვი კაცო? კოსმოსში რო არიან, ანუ ეგ სკაფანდრები თუ რაღაცები რო აცვიათ იმებს, რა ქვია? ასტრონავტებს. მაგაში რო არწყიონ, რა მოხდება იმენა? სუსახეში ჩაიწყებოდა. წარმოიდგინე მაგას საჭი გულინ ვაიოს, მაგომე ჩიცაჭი რა მოხდება? ამ შუშა წყოს შეესხმება და სუსახეზე შეეცდება ის თავისი გულის ნარევი. ფუ! ფუ! ფუშენი ეგ რა თქვიდო? ბოდიში ხახო უნდა გამეკეთებინა. სახეში უკესხმევა ეს ნახები მე და აშენი დედაც. გული ამერია თორო წარ მოვიდგინე. მაგრამ უღამია აქ და. სხვათა შორის ახალგაზრდა გამოიცანიყოთიდან ვინ ამოხდა ჯეიკო? ოტო და საიფერი წიომნად შეიკურნენ და ჯეიკობის გაგორება გადაწყვიტეს. და იმის ნაცვლად რომ მანქანის სალონშივე გაეგორებინათ. ო ღმერთებო. ოტო ჯეიკობს ანტენის კონტროლის პანელის გასაკეთებლად გზავნის, რომელიც ყლე ინჟინერებმა რატომღაც სახურავზე დამიმონტაჟეს. ხო ეგ შეკითხვა მქონდა უკვე მეც. აი მეც მოვედი. ოტო ჯეიკობს ესაუბრება, თუმცა ჩემთვის აუხსნელი მიზეზით ჯეიკობს მისი ესმის. და პასუხობს კიდეც. აკ მთავარი კაი ბიჭი მე ვარ. მიტყვან შევეცი. ჩემი კუტუ შენზე დიდია. ჩაეჯვი შენ მაწანწალად. მე ვხედავად იმისა, რომ მე ვერსად ხედავ მის ყურებში საკონტაქტო გარნიტურას. ერთმანეთის კეთილების წყვილის პროცესში ჯადერნაუტიზმი. ეგ არჩა სვარს. ოპა! ამ კაცს ალბათ ჯოჯოხეთიდან თავად სატანა იცავს, რომ მოცელილი მზღნერივით არ შერჩეს სარეკლამო ბანერზე მისი შავბნელი სულის ჯორჯელი. ამ კაცის არუცებრუტოს, მაგრამ ამ ფრანშიზას ჯოჯოხეთის ლეგიონებმაც კი ვერაფერი უშველეს. და მიუხედავად იმისა, რომ ავტორებმა იდეები მოიპარეს ტორემმა იდეები მოიპარეს ლარა კროპტიდან, რკინის კაციდან, საკუთარი წინაპირიდან, მეზობლის სამომავლოდან დაგისტრაკიდან, მაინც ჩამოსხმა გამოვიდათ. იმაზე რომ აღარაფერი ვთქვათ, რომ ფიზიკის კანონები ყველა შესაძლო ხრელში უხეშად იხმარეს, მაყურებლებს ახალი მაინც ვერაფერი შესთავაზეს. სასოწარკვეთილებმა ბრაიანის სოლი შემოიტანეს, ჰანი სიკვდილს გამოსთხლის შესახებ. გატო თვითონ ბრაიანი დააბრუნეს კვარცხლბი. შემოყარეს მეორადი ნაწილებივით, მყვინთავის კოსტუმიანი ორი იდიოტი კოსმოსში ატანტალეს, ფრენსის ანუ რინგიდან კამეოსთვის ისეს ხეს და სკელტრაკა კარდი ბიცკი მომითრიეს საცხა ჯანდაბიდან. ვაი მერა რა კადრი იქნებ ჩემი თათუნებით დაწიწკნილი ზაფის გორგალებით შელახულ თქვენს ნე. მოგეწონაო ვიდეო. მოგეწონაო ვიდეო. ბეჭდავი არა? ასტორებს. არა უშავდა. ოჯახზმო. ეს ტიპი ჭკუაზე არ არის. უკეთესი ზემოშია. Machine Glitch Likes. Gauziare qvilas. Gamoizere arxi da datove Tesla zua komentari. Forsajis zala da madlik paravde. Au bolo kadrze araferi ar tva davijero Brian-i ro moakhenes. Shem gvin ikneba. Agar ne viknebi. Ezigi shemdegi Spider-Man-i ari karoche. Razat gaaketebs videos albat. მეკურს ფორსაჟის ბოლო კადრზე არაფერი არ ახსოვს. როგორ მთავრდება ისეთ ხახო ფორსაჟის ხარ? განახეთ ახლა მოიცა.